მოდი ახლა მოვნიშნოთ რომელიმე ან მაინ კამერა ან რაღაცა. აი ეგრე დააკვირდებით ინსპექტორში ჩანს სხვადასხვა კომპონენტი. კომპონენტი როგორც თქვით, არის რაღაც გზა, რომ ეს ჩვენი game ობიექტი რაღაცნაირად უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ, ხო? და რაღაც სხვადასხვა თვისება მივანიჭოთ. ახლა ნახეთ, აი აქ რა ხდება. ამას აქვს sprite renderer. Sprite renderer არის ესეთი კომპონენტი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ აი აგერ ეს ჩვენი ის გამოგვიჩნდეს, დაგვიხადოს ეს ჩვენი კვადრატი. აგერ როგორც ხედავთ, აქვს sprite-ად მონიშნული square-ი. აგერ თუ შევცვლით, sprite-ი რას ნიშნავს? Sprite-ი არის რაღაც ფოტო. აი ნახეთ, sprite renderer-ს თუ ვეთქვი, რომ მოდი square-ი კი არა დამიხატეო, თქვათ, აი მაგალითად, რა ვიცი, სულ ერთი, აი თქვათ ეს. ნახეთ რა სიზამს. წავა და მაგის მაგრად დამიხატავს ამას. აი აგერ. აი ეს რაღაც დახატა. აგერ აქვს კიდე ამას სხვადასხვა ველი, flips x თუ დავაწევთ, აგერ მონიშნათ, როგორც ხედავთ, გავლენა აქვს, ხო? შეატრიალებს სარკისებურად. ასევე აქვს ამას სხვადასხვა რაღაც ინფორმაციები, რომლებიც თან შეგვიძლია სხვადასხვა ცვლილება შევიტანოთ ამ ჩვენს sprite-ში, ანუ ფოტოში, რასაც ხედავთ. მაგრამ მოდი ახლა ეს ყველაფერი დავაბრუნოთ square-ი როგორაც იყო ეგრე, ჩავწერ აგერ square და დავაბრუნოთ აი ესე. ახლა ნახეთ რა ხდება. თითოეული კომპონენტი შეიძლება იყოს ჩართული ან გამორთული, რას გულისხმობ? აი აგერ ამას თუ გავთიშებთ, ნახეთ რა მოხდება. გაქრება, იმიტომ რომ უკვე ეს კომპონენტი, ანუ რომ ის კომპონენტი, რომელსაც ვალდებულება აქვს, რომ ეს ჩვენი კვადრატი დახატოს, გათიშულია. როგორც ვთქვათ, გაითიშა. ამის დაჭერით შემიძლია გავთიშოთ და ჩავერთოთ. ანალოგიური ხდება სხვა ძალიან ბევრ კომპონენტზე. მაგრამ აი აგერ როგორც ვთქვათ, ტრანსფერს არ აქვს, ხო? ნუ გააჩნია კომპონენტი, რომელიც ჩართო და გამორთოთ შეიძლება. აი ხა, ტრანსფერს რატო არ აქვს? ტრანსფერი ხო უეჭველი უნდა ქონდეს, ახლა ტრანსფერის გათიშვა რა არის? ყოველთვის ნებისმიერ ობიექტს აქვს რაღაცა სამყაროში რაღაც მდებარეობა, მოbrunება და ზომა. მოდი ახლა დავაკვირდეთ ეს რაღაცას. აი აგერაც არის კიდე ერთი ჩასართო გამოსართავი. აი რაც შეეხება ამ ჩასართო გამოსართავს. ეს უზრუნველყოფს, რომ მთლიანად მთელი game ობიექტი გაითიშოს. აი თუ დააკვირდებით, ნახეთ ჩაქრა. აი ესა. ისევ არსებობს. ისევ აქვს ყველაფერი დამახსოვრებული, მაგრამ უბრალოდ გამორთულია რა. აი ამას რამდენი კომპონენტიც არ უნდა ქონდეს, შეიძლება აქ ასობის კომპონენტი ქონდეს, აი ტენდერი კიდე rigid body ესა რაც გინდათ, მაგასაც ერთი ორ რაღაცა შევახებით ახლა ამ ვიდეოშიც. ყველაფერი რაც არ უნდა ედოს, შეგიძლიათ აი ესე გათიშოთ თუ game objects გათიშოთ თავად. მოდი ახლა მაინ კამერაში დავაკვირდეთ, ახლა ამას რაღაც სხვადასხვა მონაცემები აქვს, ხო? აი ეგრე დავაკვირდეთ, background-ი არის რაღაც თურმე რაღაც ასეთი ფერი. ამას თუ შევცვლი, როგორც ხედავთ, ეს იცვლება ფერი. აგერ თუ დააკვირდებით სცენაში, არაფერი ფერი არ აქვს, ხო? არანაირი ფერი. და ახლა მივხვდით, რომ მაინ კამერას აქვს ასეთი ველი, background-ის ფერი ქვია რა. და ამ ფერს როგორც შევცვლი, კამერა ცარიელ ადგილას აი ესე უკან ფონად ასეთ რაღაცას მიახატავს, ხო? ფრად გააფერადებს. და ახლა რომ ამოძრავ, როგორც ხედავთ, ფერი უკან ფონი ჩვეულებრივად იხატება და ამაზე არ აქვს არანაირი გავლენა. მოდი ახლა ეს დავარესტოთ ისე. გადავიდეთ ისე მაინ კამერაზე და ვნახოთ ერთი ორი რაღაც კიდე რა აქვს თქვათ. საიზი. აი საიზი რას აკეთებს? აი ნახეთ ადიდებს და აპატარავებს. აი ნახეთ ზომაზე არის დამოკიდებული, რამდენად ახლოს არის და ასე შემდეგ. მაგათ ასეთ რაღაც გააკეთა ამ ჩვენმა საიზმა. აქ რა თქმა უნდა კიდე ძალიან ბევრი რაღაცა აქვს ინფორმაცია. მაგრამ არ მინდა შევახმოთ, რომ ძალიან შორს დაგვიყვანს. ანალოგიური მინდა გითხრათ, რომ აგერ კამერასაც თუ გათიშავთ, ვერ ხედავს და ანალოგიური ხდება, რომ აი ეს game ობიექტი რო გათიშოთ მაინ კამერა, რომელზეც არის ეს ჩვენი კომპონენტები, რა თქმა უნდა, არაფერი არ მოხდება და არ გამოგვიტანს ჩვენს ინფორმაციას, ხო? ახლა კიდე ის თქმა მინდა თქვენთვის ამ ვიდეოში. თითოეული რაღაც game ობიექტი არის რაღაც ცარიელი. რას გულისხმობთ ცარიელი? ახლა ნახეთ დააკვირდით მარჯვენა ღილაკს. create empty აწერია. ცარიელს რას გულისხმობთ? ნახეთ, ამას დავარქვათ თქვა ცარიელი. ცარიელი game ობიექტი არის. ნებისმიერ ცარიელ ობიექტს არანაირი კომპონენტი არ ადის გარდა ტრანსფორმისა. ტრანსფორმი ყველაფერს აქვს რა. იმიტომ რომ ეგრეც უნდა იყოს, როგორაც თქვი. დავარესტოთ ამის პოზიცია და აი აგერ არის რაღაც უფერული რაღაცა, არც არსებობს, ხო, არაფერი. მოდი აგერ დავაკვირდით ახლა რა ხდება. ეს რაღაცა წავშალოთ და აგერ ცარიელზე მუშაობთ. ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ რაღაც კომპონენტები და ეს რაღაც სიცარიელე არაფერი რაღაცად გარდა ვქნათ. რას გულისხმობ? 10 კომპონენტს დააწევთ აგერ, როგორ რა იქნება კომპონენტს, რა თქმა უნდა sprite renderer-ი ერქვა. ახლა შემიძლია წავიდე, sprite renderer-ი ჩავწერო აგერ და
უკვე გამოჩნდა რაღაც right render-ი დაემატა ამ ჩემს. მაგრამ ეს არაფერს არ აკეთებს, ხო? რატო? იმიტომ რომ აგერ რაღაც slot-ი ცარიელი აი ეგ ველი. მომნიშნოთ და ისე თქვათ ამ შემთხვევაში ავირჩიოთ ეს. და უკვე ეს ჩვენი ცარიელი რაღაც ცარიელი აღარ არის. რაღაცას წარმოადგენს, ხო? და მრავალფეროვნება და სხვადასხვა თვისება შეგვიძლია შევმატოთ ამ არსებული კომპონენტებით. ნებისმიერ ცარიელ ობიექტს. ან თუნდაც არაცარიელს. ამ კამერაზე შემიძლია რაღაცის დამატება, მაგრამ